ზუგდიდში ერისთავის ქუჩაზე მოსახლოებასთან იარკლი ალასანია შეხვედრის დროს ინციდენტი მოხდა არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფმა ათამდე უცნობმა პირმა შეხვედრის ჩაშლა სცადა. ადილობრივების თქმით ისინი უცნობები იყვნენ და მიმდებარე ქუჩაზე არ ცხოვრობენ. ერისთავის ქუჩის თავში კი საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარის კახათირიას და საკრებულოს წევრის დელა თოლორაიას კუთვნილი მანქანები იდრა. მათთან ერთად იმყოფებოდა საკრებულოს აპარატის უფროსი თეიმურას ბასილაია. ჟურნალისტების გამოჩენისთანავე საკრებულოს წარმომადგენლებმა საკუთარი მანქანები მიატოვეს და შემთხვევის ადგილი დატოვეს. ჯერ ხალხთან ალაპარაკე და ბოლოს დაუსვი შეკითხვა. ბოლოს დაუსვი. ზო შეშ. ვინ გიდგათ ბატონო ირაკლი გვერდს პასუხს რომ მოგი ვერ უდგება მეუბნება. კიდე სხვაები ვინ არიან თბილისში? ვინ არის? ირავარდაძის ლაქიები თბილისში ყველა ვინც არის? ამბობენ რომ ახალჩაზე არ ცხოვრობენ. მე რა ვიცი ბებო ვინ იყო თქვენ კარგად იცით და მე რას მეკითხები გაგიკეთე ტრაქში მაგას მეთქი ბატონო დინახუია რატო უხეშობ საიდან მომისმინე რატო უხეშობ რატო უხეშობ ეუ ანს გაშე სიცი